უკრაინა განაგრძობს რუსეთის ნავთობის გადამამუშავებელ ქარხნებზე დარტყმებს დაუსჯელად და ამ თავდასხმების შედეგები სწრაფად გროვდება. მონაცემები აჩვენებს, რომ ქვეყნის ენერგეტიკული სექტორი ოფიციალურად შევიდა ბოლო 10 წლეულების ყველაზე მძიმე კრიზისში. ნავთობის გადამუშავების სიმძლავრე ისტორიულ მინიმუმამდე დაეცა. ექსპორტი შემცირდა მათი წინა დონის მცირე ნაწილამდე და ბზარები ღრმავდება რუსეთის ეკონომიკის საფუძვლებში, რაც ქვეყანას სულ უფრო უახლოვებს აღარ დასაბრუნებელ წერტილს. და როცა კიევის დარტყმები იზრდება როგორც სიხშირით, ისე ინტენსივობით, მოსკოვი იძულებულია მიმართოს სულ უფრო სასოწარკვეთილ ზომებს კრიზისის კონტროლის სუსტი მცდელობისას. მაგრამ სანამ კრემლის პანიკურ რეაქციას განვიხილავთ, მნიშვნელოვანია გავიგოთ, რამდენად სერიოზული გახდა ეს მდგომარეობა. 2020 და 2021 წლებში, ომის დაწყებამდე, რუსეთის უზარმაზარი ნავთობ-გადამამუშავებელი ქარხნების ქსელი ყოველდღიურად ამუშავებდა 5 მილიონზე მეტ ნავთობის ბარელს, ზოგჯერ კი 6 მილიონსაც უახლოვდებოდა. საოცარია, მაგრამ ომის დაწყების შემდეგაც კი ეს ტენდენცია გაგრძელდა. ხანდახან იყო ვარდნები, მაგალითად, 2022 წლის გარკვეულ პერიოდებში ნავთობის ბარელების საერთო რაოდენობა 5 მილიონზე ქვემოთაც კი დაეცა და 2025 წლის ბოლო ეტაპებზე, როდესაც უკრაინულმა ძალებმა გააძლიერეს შეტევები რუსეთის ნავთობ-გადამამუშავებელ ქარხნებზე. თუმცა მთლიანობაში რუსეთმა შეძლო ომის განმავლობაში დიდი რაოდენობით ნავთობის წარმოება და მისი ექსპორტი, რათა დაეფარა უკრაინასთან ომის მუდმივად მზარდი ხარჯები. თუმცა 2026 წელს ეს მაჩვენებლები გაცილებით უარესია. აპრილში ყოველდღიური გადამუშავების მაჩვენებელი 5 მილიონზე დაბლა დაეცა. ივლისში ენერგეტიკული ინდუსტრიის წამყვანი ანალიტიკური კომპანია EA Analytics-ის მონაცემებით ეს მაჩვენებელი 4 მილიონზე დაბლა დაეცა და რუსეთმა დღეში მხოლოდ 3,91 მილიონი ბარელი ნავთობი გადაამუშავა. ეს წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით დღეში 1,4 მილიონი ბარელით ნაკლებია. ეს რუსეთში ნავთობის გადამუშავების ყველაზე დაბალი მაჩვენებელია ბოლო 2 წლეულის განმავლობაში. უფრო დაბალი რიცხვის საფონელად 2005 წლის მარტამდე უნდა დავბრუნდეთ და მდგომარეობა მხოლოდ უარესდება. სინამდვილეში ციფრები იმდენად უხერხული გახდა რუსეთის ოფიციალური პირებისთვის, რომ მათ ნავთობ-გადამამუშავებელი ქარხნების სტატისტიკის გამოქვეყნება შეწყვიტეს. საბედნიეროდ ჯერ კიდევ არსებობს უამრავი ღია წყაროს მონაცემი, როგორიცაა ნავთობის საბადოებისა და საცავის სატელიტური სურათები, ასევე რეალურ დროში ტვირთების გადაადგილების თვალთვალის ინსტრუმენტები, რაც ისეთ კომპანიებს, როგორიცაა EA Analytics, საშუალებას აძლევს სანდოდ შეაფასონ ნავთობის გადამუშავების უახლესი მაჩვენებლები. მათი ანალიზის მიხედვით რუსეთმა ივნისის განმავლობაში დღეში დაახლოებით 3,8 მილიონი ბარელი ნავთობი გადაამუშავა. 3,8 მილიონი შეიძლება ჯერ კიდევ დიდ რიცხვად ჟღერდეს, მაგრამ თუ შევადარებთ რამდენიმე წლის წინანდელ თითქმის 6 მილიონ ბარელს, ეს დრამატული შემცირება. და ეს ყველაფერი უკრაინის გამორჩეული ძალისხმევის დამსახურებაა, რომელმაც შეძლო რუსეთის მრავალი ნავთობ-გადამამუშავებელი ქარხნის პოვნა, მიზანში ამოღება და დარტყმა. კიევის სარდლებმა თავიდანვე გააცნობიერეს, რომ ფრონტის ხაზზე ომს ვერ მოიგებდნენ. ამის ნაცვლად გამარჯვების მიღწევის საუკეთესო შანსი იყო კრემლისთვის ომის გაგრძელება უკიდურესად რთული გაეხადათ. ამისთვის მათ უნდა გაეხადათ კონფლიქტი, რაც შეიძლება ძვირადღირებული. და ამის ყველაზე ეფექტური გზა იყო რუსეთის ეკონომიკის საყრდენის, ნავთობის ინდუსტრიის მიზანში ამოღება. ჯერ კიდევ 2022 წელს. უკიდურესად შეზღუდული რესურსებისა და სხვა სირთულეების მიუხედავად, უკრაინა მაინც მოახერხა დრო გამოენახა და 3 სხვადასხვა შემთხვევაში დაერტყა რუსეთის ნავთობ-გადამამუშავებელ ქარხნებს. ეს რიცხვი 2023 წელს 13-მდე გაიზარდა, რაც მნიშვნელოვანი წინსვლა იყო, მაგრამ მაინც საკმარისი არ იყო კრემლის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურისთვის სერიოზული და გრძელვადიანი ზიანის მისაღებად. 2024 წელს ღრმა დარტყმების კამპანია რეალურად დაიწყო, როდესაც უკრაინულმა ძალებმა რუსეთის ნავთობის ობიექტებზე 92 წარმატებული დარტყმა განახორციელეს. 2025 წელს ისინი კიდევ უფრო წინ წავიდნენ, სულ 138 დარტყმით. ხოლო 2026 წლის მაჩვენებელი წლის დასრულებამდე მნიშვნელოვნად უფრო მაღალი იქნება. მაგრამ საქმე მხოლოდ დარტყმების რაოდენობაში არ არის, არამედ მათ ინტენსივობაშიც. ადრინდელი თავდასხმები ხშირად მოიცავდა შედარებით მცირე ზომის, შორ მანძილზე მოქმედ უპილოტო აპარატებს, რომლებიც საკმაოდ მსუბუქ საბრძოლო თავებს ატარებდნენ და ცეცხლის გაჩენასა და აფეთქებებს იწვევდნენ. მაგრამ ისინი ყოველთვის საკმარისად ძლიერი არ იყო იმისთვის, რომ ნავთობ-გადამამუშავებელი ქარხნები ხანგრძლივი დროით გამოიყვანა მწყობრიდან. თუმცა დღესდღეობით უკრაინას ახლა ბევრად უფრო ძლიერი და მრავალფეროვანი საჰაერო შეიარაღება აქვს ასარჩევად. მათ შორის გაუმჯობესებული უპილოტო საფრენი აპარატები, მაგალითად Firepoint FP1, რომელსაც შეუძლია უფრო შორს იფრინოს და მეტი რაოდენობის ასაფეთქებელი ტვირთი ატაროს, ვიდრე ოდესმე. ასევე რაკეტები, როგორიცაა FP5 Flamingo. ხოლო ეს კი არა. უკრაინელი დრონების ოპერატორები ახლა ბევრად უფრო ზუსტად და მიზანმიმართულად ახორციელებენ თავდასხმებს. ადრინდელი დარტყმები ძირითადად იმაზე იყო ორიენტირებული, რომ ერთი ან რამდენიმე დრონი გაეყვანათ რუსული თავდაცვის ხაზებს მიღმა და პირდაპირ ქარხნის ნებისმიერ ნაწილში შეეტანათ. დრონის ოპერატორები ძალიან არ ღელავდნენ კონკრეტული ობიექტების პოვნასა და დაზიანებაზე. მათ უბრალოდ სურდათ რაიმე ზიანი მიეყენებინათ მანამ, სანამ მათ უპილოტო აპარატებს ჩამოაგდებდნენ. თუმცა 2026 წელს უკრაინის უპილოტო აპარატების ოპერატორებს ახლა ბევრად უკეთ ესმით, როგორ მუშაობს რუსული ნავთობ-გადამამუშავებელი ქარხნები.
ქარხნები. მათ უფრო მარტივად შეუძლიათ ამ დიდი კომპლექსების ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული ნაწილების ამოცნობა. მაგალითად, მეორადი გადამამუშავებელი დანადგარები, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან მძიმე ნავთობის დაშლაზე უფრო მსუბუქ და ღირებულ პროდუქტებად, როგორიცაა დიზელი და საავიაციო საწვა. და ისინი მიზანმიმართულად ესვრიან ამ ელემენტებს, რათა მათი შეტევები მაქსიმალურად ეფექტური და შედეგიანი იყოს. ეს უკიდურესად მნიშვნელოვანია. 2024 წელს უკრაინული დრონის იერიშმა საწვავის საცავის აუზზე შეიძლება კამერაზე შთამბეჭდავად გამოიყურებოდა, როდესაც ჰაერში კვამლი და ალი იფრქვეოდა. მაგრამ რუსეთს ხშირად შეეძლო თავად ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა გაეგრძელებინა მუშაობა და დაზიანება რამდენიმე კვირაში შეეკეთებინა. თუმცა 2026 წელს უკრაინის შორმანძილზე განხორციელებული დარტყმები მხოლოდ შთამბეჭდავად აღარ გამოიყურება. ისინი ბევრად უფრო ძლიერი და ზუსტია, ვიდრე ოდესმე თითქმის ყოველთვის ურთყამს ამ ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების ყველაზე სუსტ და მნიშვნელოვან ნაწილებს. და რადგან უკრაინის თავდასხმები უფრო ხშირად ხდება და ყოველჯერზე მეტ ზიანს აყენებს, კრემლი იმ წერტილამდე მივიდა, სადაც უბრალოდ ვეღარ ასწრებს ყველაფრის აღდგენას. მას არ აქვს საკმარისი საჰაერო თავდაცვა, რომ თავისი მრავალი მთავარი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა დაიცვას. და არც თანხები, რესურსები ან მუშახელია, რომ ყოველი თავდასხმის შემდეგ სათანადოდ შეაკეთოს ისინი. შედეგად ბოლო შეფასებები მიუთითებს, რომ უკრაინის კამპანიამ უკვე გამორთო რუსეთის ნავთობგადამამუშავებელი რეალური სიმძლავრივის 30%-ზე მეტი და დაახლოებით 45% მისი ნომინალური სიმძლავრისა. ქვეყნის მრავალი მთავარი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ნაწილობრივ გათიშულია. ზოგი კი საერთოდ ვერ ფუნქციონირებს. მაგალითად, სტორვას ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, რომელიც მდებარეობს ქალაქ ნიჟნი ნოვგოროდში, მოსკოვიდან 200 მილზე მეტი აღმოსავლეთით და უკრაინის საზღვრიდან დაახლოებით 500 მილში მდებარე ეს ქარხანა 2026 წელს უკრაინული დრონების მიერ რამდენჯერმე დაიბომბა და მაისის ბოლოდან გათიშულია. გერმანული სადაზვერვო კომპანია Constellas მიერ შეგროვებული თერმული ინფრაწითელი სატელიტური გამოსახულებების მიხედვით. მსგავსი მდგომარეობაა ქვეყნის სხვა მრავალ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაში, მათ შორის მოსკოვში, კირიში, ბრიაზანი, ვოლგოგრადი და იაროსლავლი. ეს მხოლოდ რამდენიმე მაგალითია. ომსკშიც კი, რომელიც უკრაინიდან დაახლოებით 1550 მილი, ანუ 2500 კილომეტრითაა დაშორებული, რუსეთის ერთ-ერთმა უდიდესმა ნავთობგადამამუშავებელმა ქარხანამ ივლისის დასაწყისში განხორციელებული დარტყმის შემდეგ წარმოების მოცულობის 75% დაკარგა. მიუხედავად იმისა, რომ ცნობების მიხედვით რუსეთმა შეძლო ზოგიერთი დაზიანების აღდგენა, ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის აღჭურვილობის მნიშვნელოვანი ნაწილი კვლავ გამორთულია. ამასთან მრავალი მცირე ობიექტიც არ ფუნქციონირებს ამჟამად, რადგან მათი საწარმოო ინფრასტრუქტურა და საცავი რეზერვუარები სერიოზულად დაზიანდა. და მაშინაც კი, როცა რუსეთი ცდილობს თავისი უფრო მნიშვნელოვანი და ღირებული ინფრასტრუქტურის შეკეთებას, უკრაინული დრონები წამებში ანადგურებენ კვირების განმავლობაში გაწეულ ძალისხმევას. მაგალითად, კირიშის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა უკრაინამ დაარტყა 2025 წლის სექტემბერში, შემდეგ ისევ ოქტომბერში, შემდეგ ორჯერ 2026 წლის მარტში, შემდეგ ისევ მაისში და კიდევ ერთხელ ივლისში. თუ აფსეს ნავთობგადამამუშავებელმა ქარხანამ კრასნოდარის მხარეში იგივე ბედი გაიზიარა. მას არაერთხელ დაარტყეს 2024, 2025 და 2026 წლებში. ამ თავდასხმებს შორის რუსეთი ცდილობდა ამ ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების სრულ სიმძლავრეზე დაბრუნებას, მაგრამ ყოველთვის გამოჩნდება მეტი უკრაინული დრონი ჰორიზონტზე. მზად არიან, რომ ისინი ისევ გააჩერო. და თუ უკრაინა შეძლებს ამ ინტენსივობის შენარჩუნებას, რუსეთს არ ექნება არანაირი იმედი, რომ რაიმე სერიოზული აღდგენა მოახერხოს. მისი ნავთობგადამამუშავებელი მაჩვენებელი კვლავ დაეცემა. ბარელების რაოდენობა, რომელსაც ყოველდღიურად გადაამუშავებს, კვლავ შემცირდება და სათვავის კრიზისი, რომელიც ოფიციალურად ყველაზე მძიმეა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, მხოლოდ გაღრმავდება. კრემლს სწრაფად უმცირდება მანევრირების შესაძლებლობა, მაგრამ სანამ ნახავთ, როგორ ცდილობს ის კრიზისის შეჩერებას, თუ ასეთი ანალიზი გსურთ უფრო ხშირად მიიღოთ, დარწმუნდით, რომ გამოწერილი გაქვთ სამხედრო შოუ. ჩვენ ყოველ კვირას ასე ვშლით ყველაფერს დეტალურად. ეხლა რუსეთის თავდაპირველი პასუხი უკრაინის ღრმა დარტყმების კამპანიაზე იყო ის, რომ თავი მოეჩვენებინა, თითქოს არაფერი ხდებოდა. რეგიონული გუბერნატორები და სხვა ოფიციალური პირები იშვიათად აკეთებდნენ კომენტარს ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე თავდასხმებზე. ხშირად ამცირებდნენ მიყენებულ ზიანს და ამის ნაცვლად ყურადღებას ამახვილებდნენ იმ უკრაინული დრონების რაოდენობაზე, რომლებიც მათმა თავდაცვამ ჩამოაგდო. ქვეყნის უმეტეს რეგიონში ხელისუფლებამ ასევე აუკრძალა მოსახლეობას უკრაინული დრონების თავდასხმების ფოტოებისა და ვიდეოების ინტერნეტში გამოქვეყნება, ხოლო დამღევებს დაპირდა ჯარიმებსა და სისხლის სამართლის პასუხისგებლობას. ოფიციალური პირები ამტკიცებდნენ, რომ ეს კეთდებოდა და იმისთვის, რომ უკრაინას არ ქონოდა შესაძლებლობა რუსული ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების სურათები მომავალი თავდასხმების დაგეგმვისთვის გამოიყენებინა. რეალურად კი აშკარად ჩანდა, რომ ეს იყო პროპაგანდისტული ტაქტიკა. კიდევ ერთი გზა კრემლისთვის, რომ დაეფარა ნამდვილი მოვლენები და ეცადა ხალხი დაემშვიდებინა იმ დროს, როცა მათი ქვეყანა პირდაპირ მნიშვნელობით მათ გარშემო იწოდა. თუმცა 2026 წლის ზაფხულისთვის სიტუაცია იმდენად დამძიმდა, რომ უკვე უმაღლეს დონეზეც კი ვეღარ ახერხებდნენ სიმართლის დამალვას ხალხისგან. როდესაც ნავთობის წარმოება ისტორიულ მინიმუმს მიაღწია, ათეულობით რეგიონში აფეთქებები და ხანძრები დაიწყო და ქვეყნის მასშტაბით ბენზინგასამართ სადგურებთან დღეობით რიგები იდგა. რუსეთის ვიცე-პრემიერმა ალექსანდრე ნოვაკმა იძულებული გახდა ეღიარებინა, როგორც თავად უწოდა, პრობლემები და დეფიციტი.
თვით პრეზიდენტმაც კი ვლადიმირ პუტინმა განაცხადა: ამჟამად ვხედავთ გარკვეულ დეფიციტს, თუმცა ეს კრიტიკული არ არის. სახელმწიფო ტელევიზიასთან ინტერვიუს დროს, ივლისის დასაწყისში. პუტინმა ასევე განაცხადა, რომ ქვეყანა მზად არის სწრაფად და მნიშვნელოვნად გაზარდოს საჰაერო თავდაცვის სისტემების წარმოება, რომლებიც საჭიროა ნავთობგადამამუშავებელი ქარხნებისა და სხვა მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის დასაცავად. სამწუხაროდ მისთვის არსებობს უამრავი მტკიცებულება, რომ რუსეთის საჰაერო თავდაცვა უბრალოდ ვერ უმკლავდება უკრაინულ დრონებს. 2022 წლიდან გადაღებული სატელიტური სურათები აჩვენებს, რომ რუსეთის ბევრ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას სხვადასხვა ტიპის დრონების საწინააღმდეგო დაცვა აქვს დამონტაჟებული. დაცვითი ბადეებიდან დაწყებული სარაკეტო სისტემებით, როგორიცაა S-300, S-400 და ფანცირის სისტემები, დამთავრებული. თუმცა ეს ზომები საკმარისი არ აღმოჩნდა დარტყმების შესაჩერებლად. თუნდაც რუსეთმა შეძლოს უკრაინის ზოგიერთი უპილოტო საფრენი აპარატის ჩამოგდება, კიევს არ სჭირდება დიდი თანხა მათი ახალი აპარატების შრატების შესაქმნელად და საკმარისია რამდენიმე მათგანმა მიაღწიოს მიზანს, რომ წამებში მიაყენოს მილიონობით დოლარის ზიანი. უფრო მეტიც, რუსეთს მხოლოდ შეზღუდული რაოდენობის საჰაერო თავდაცვის სისტემები აქვს. მას არ შეუძლია ერთდროულად ყველა ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის დაცვა. და თუნდაც დაამატოს მეტი თავდაცვა, უკრაინა აქტიურად ესხმის თავს და ანადგურებს მათ რეგულარულად. მართლაც, თითქმის არც ერთი კვირა არ გადის ისე, რომ არ გავრცელდეს ინფორმაცია S-400-ის მსგავსი სისტემების განადგურების შესახებ. რაც კიდევ უფრო მეტ სივრცეს ხსნის უკრაინული უპილოტოებისთვის, რათა უპრობლემოდ გადაფრინდნენ და არ აღმოჩნდნენ აღმოჩენის ან ჩამოგდების საფრთხის ქვეშ. თუნდაც მოსკოვი, რომელიც თითქოს და ყველაზე დაცული ქალაქია მთელ რუსეთში, ბოლო თვეებში რამდენიმე დრონით თავდასხმის მსხვერპლი გახდა. ასე რომ მიუხედავად პუტინის განცხადებების, უკიდურესად ნაკლებად სავარაუდოა, რომ რუსეთი უცებ მნიშვნელოვნად გააძლიერებს თავის თავდაცვას. ამის ნაცვლად, თავდასხმები თითქმის გარანტირებულად გაგრძელდება. კრემლს აიძულებს მიიღოს სულ უფრო რთული გადაწყვეტილებები, რათა ეკონომიკის კოლაფსი თავიდან აიცილოს. უკვე მოუწია სრული აკრძალვა საავიაციო საწვავისა და ბენზინის ექსპორტზე. ასევე ნაწილობრივი აკრძალვა დიზელის ექსპორტზე, ხოლო ნოვაკმა აღიარა, რომ დიზელზე სრული აკრძალვაც განიხილებოდა. ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა მიხაილ მიშუსტინმა ასევე ხელი მოაწერა დეკრეტს ივლისის დასაწყისში, რომელიც ზოგ რუსულ ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებს საშუალებას აძლევდა შეემცირებინათ წარმოების სტანდარტები. მანამდე რუსეთი იცავდა ევრო-5-ის სტანდარტს ბენზინის წარმოებაში, რომელიც ევროკავშირმა 2009 წელს შემოიღო მავნე გამონაბოლქვების შესამცირებლად. თუმცა მიშუსტინის დეკრეტის შემდეგ ზოგიერთი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ახლა ბრუნდება ბენზინის ძველ ევრო-3-ის სტანდარტზე, რომელიც ბევრად უფრო მაღალ გოგირდის შემცველობას შეიცავს, რაც იწვევს მეტ საფრთხეს და ძლიერ დაბინძურებას. ზოგიერთი ინფორმაცია მიუთითებს, რომ კრემლი შესაძლოა ევრო-2-ის ხარისხის ბენზინის წარმოების ნებართვაზეც კი ფიქრობს, რომელიც რუსეთში 2013 წლიდან აკრძალულია და გარემოსთვის უკიდურესად მავნედ ითვლება. ეს უბრალოდ აჩვენებს, რამდენად დაეცა ქვეყანა, რომ მზად არიან შეასუსტონ კანონები და მოძველებულ სტანდარტებს დაუბრუნდნენ, მხოლოდ იმისთვის, რომ ბენზინის ნაკადი არ შეწყდეს, სატვირთოები გზებზე იარონ და ქარხნები მუშაობდნენ. ეს კრემლის მხრიდან როგორც ომის, ასევე ომით გამოწვეული საწვავის კრიზისის არასწორი მართვის მკაცრი ბრალდებაა. ამ დროს კი რუსი საზოგადოება ამ კრიზისის შედეგებს ყოველდღიურად უფრო მძაფრად გრძნობს. რუსეთის მრავალ რეგიონში ბენზინგასამართ სადგურებზე რაციონირების სისტემა შემოიღეს, სადაცაც მომხმარებლებს საწვავის შეძენა მხოლოდ გარკვეულ დღეებში და თითო ჯერზე შეზღუდული რაოდენობით შეუძლიათ. ამან გამოიწვია გრძელი რიგები და ზოგ შემთხვევაში ჩხუბებიც კი, რადგან უკმაყოფილება იზრდება. ზოგი რუსი იძულებულია მიმართოს შავ ბაზარს და გადაიხადოს უზარმაზარი თანხების საწვავის სრული ავზისთვის. მხოლოდ იმისთვის, რომ შეძლოს სამსახურში ან მეგობრებთან და ოჯახთან მისვლა. ზოგიერთ ადგილას უკვე დაიწყეს ადამიანებისთვის სახლიდან მუშაობის თხოვნა, რათა მათ ნაკლები საწვავი დახარჯონ საკუთარ მანქანებზე. და პოპულარულმა რუსულმა საძიებო სისტემამ იანდექსმა ივნისის თვეში იანდექსმა დააფიქსირა 17,000-ზე მეტი ძიება ფრაზაზე როგორ გავაკეთო ბენზინი, რადგან ჩვეულებრივი რუსები სულ უფრო და უფრო სასოწარკვეთილები ხდებიან. და ისინი ერთადერთები არ არიან, ვინც სასოწარკვეთის ნიშნებს ავლენს. ივლისის ბოლოს გავრცელებული ცნობებით კრემლმა მიმართა ყაზახეთის ოფიციალურ პირებს. კითხა, შეძლებდნენ თუ არა რუსეთის სახელით ნავთობის გადამუშავებას. ფაქტობრივად ეს ნიშნავს, რომ რუსული ნავთობი გადაეგზავნება ყაზახეთის საწარმოებში დასამუშავებლად. ყაზახეთს ექნება უფლება ამ საწვავის ნაწილი თავის შიდა ბაზარზე გაყიდოს, ხოლო დანარჩენი რუსეთში დააბრუნოს. ყაზახეთის ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლებმა დაადასტურეს, რომ მოლაპარაკებები გაიმართა. თუმცა შეთანხმების ზუსტი დეტალები, როგორიცაა მოცულობები და კომერციული პირობები, ჯერ არ არის დაზუსტებული. უკვე ის ფაქტი, რომ მოსკოვი ასტანას დახმარებას თხოვს, კრემლისთვის სრულიად დამამცირებელია. მიუხედავად იმისა, რომ ყაზახეთი მსოფლიოს 10 უდიდეს ქვეყანას შორისაა, ის მაინც მხოლოდ მცირე ნაწილია რუსეთის ზომასთან შედარებით. მისი MSP რუსეთისას ვერ შეედრება. და საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ 10 წლეულების განმავლობაში ყაზახეთი, როგორც სხვა ყოფილი საბჭოთა ქვეყნები, ძლიერ იყო დამოკიდებული რუსეთზე, უბრალოდ გადარჩენისთვის. ეხლა როლები შებრუნდა. რუსეთს უწევს უფრო პატარა და ღარიბ ქვეყანას შეეხვეწოს, რომ დაეხმაროს მის ენერგეტიკულ ინდუსტრიას გადარჩენასა და შენარჩუნებაში. ეს მხოლოდ პუტინის რეჟიმისთვის არ არის დამამცირებელი. ეს ასევე უკიდურესად არაეფექტური სტრატეგიაა.
თუ ეს გეგმა განხორციელდება, რუსეთს მოუწევს დაფაროს თავისი ნედლი ნავთობის ყაზახეთში ექსპორტის ხარჯები, ყაზახურ კომპანიებს გადაუხადოს მისი გადამუშავებისთვის და შემდეგ გაუმკლავდეს ყველა ლოგისტიკურ სირთულეს. რაც გადამუშავებული ბენზინისა და დიზელის უკან საზღვარზე გადმოტანას უკავშირდება, სანამ ისინი ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში განაწილდება. ეს ყველაფერი მოითხოვს დროს, ძალისხმევას და რაც ყველაზე მთავარია, ფულს. ფული კი სწორედ ისაა, რაც კრემლს ახლა სერიოზულად უჭირს. მისი ეკონომიკა სახიფათო მდგომარეობაშია. დამარცხების მიღებაზე უარის თმით ვლადიმერ პუტინი აგრძელებს მილიარდების ჩადებას უკრაინასთან ომში. მაშინაც კი, როცა ნავთობისა და გაზის შემოსავალი რუსეთის ფედერალური ბიუჯეტის მთავარი წყარო კვლავ მცირდება. 2026 წლის პირველი 5 თვის განმავლობაში, წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით, 30%-იანი ვარდნა დაფიქსირდა. ეკონომიკამაც სერიოზული დარტყმა მიიღო უკრაინის თავდასხმების შემდეგ Wildberries-ის საწყობებზე, რომელსაც ხშირად რუსეთის ამაზონად მოიხსენიებენ და ქვეყნის ონლაინ გაყიდვების ნახევარზე მეც იკავებს. ანალიტიკოსების შეფასებით, თავდასხმების შედეგად ზარალმა 215-დან 280 მილიარდ რუბლამდე შეადგინა, რაც 2.7-დან 3.5 მილიარდ დოლარამდე. სადაც ყველაზე დიდი ზარალი ბაზართან მომუშავე გამყიდველებმა მიიღეს. დაზიანებული ობიექტების აღდგენა დამატებით 62.5-დან 80.8 მილიარდ რუბლამდე. ანუ 780 მილიონიდან 1 მილიარდ დოლარამდე შეიძლება დაჯდეს. მიუხედავად იმისა, რომ არვების დამფუძნებელმა ტატიანა კიმმა განაცხადა, რომ საწყობები დაზღვეულია, პოლისები დრონების თავდასხმების რისკებს არ ფარავს. ეს კომპანია რუსეთის ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი მოთამაშეა და დასაქმებულთა საერთო რაოდენობის 5%-ზე მეტს ასაქმებს. ხოლო ონლაინ გაყიდვების პლატფორმა ოზონთან ერთად ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 8.5%-ს შეადგენს. შესაბამისად, Wildberries-ის მიზანში ამოღებით, უკრაინა მხოლოდ იმ კომპანიას არ აზიანებს, რომელმაც რუსი ჯარისკაცები ჯავშანჟილეტებით, დრონების ნაწილებით და სხვადასხვა სამხედრო აღჭურვილობით მოამარაგა. ის ასევე კიდევ უფრო ამცირებს კრემლის ფინანსურ რესურსებს. ეკონომიკაში მიმოქცევაში არსებული თანხის რაოდენობას ამცირებს და ქვეყანას სულ უფრო და უფრო ახლოს მიიყვანს, თითქოს გარდაუვალ რეცესიასთან. ყველა ეკონომიკური მაჩვენებელი რუსეთისთვის არასწორი მიმართულებით მიდის და ყველა ნიშანი მიუთითებს, რომ აქედან მხოლოდ გაუარესდება მდგომარეობა. სინამდვილეში, თუნდაც პუტინი დღესვე დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და ომის დასრულებაზე დათანხმდეს, შესაძლოა უკვე ძალიან გვიან იყოს რუსეთისთვის, რომ ამისგან აღდგეს. ქვეყანა სავარაუდოდ წლების განმავლობაში განიცდის ტკივილსა და სირთულეებს თაობების განმავლობაში. ეს ყველაფერი კი ერთი ადამიანის ქედმაღლობის გამო. თუ გსურთ გაიგოთ, რამდენად მძიმდება სიტუაცია, ნახეთ ეს ვიდეო, რომელიც ასახავს თუ როგორ ახორციელებს უკრაინა გამანადგურებელ დრონულ იერიშებს რუსეთის ავიაბაზებზე და ანადგურებს კრემლის ყველაზე მნიშვნელოვან და ძვირფას საჰაერო რესურსთაგან ზოგიერთს. სხვა შემთხვევაში ნახეთ ეს ვიდეო, რათა გაიგოთ, როგორ ძლევს კიევის ერთ-ერთი დრონების კომპანია რუსეთის რეაქტიულ უპილოტო აპარატებს. და ბოლოს, არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ სამხედრო შოუ. თუ გსურთ იხილოთ მეტი სასტრაფო სიახლე და დეტალური ანალიზი რუსეთისა და უკრაინის ომისა და სხვა კონფლიქტების შესახებ მსოფლიოში.